Kamar jobat, kamar jobat. Dres pirveli ignisia baushta datsvis saertashoriso dghe. Qela dghe baushvebs ekutnits, magram am dghes simbolurad aghinishneba baushvis. Dghe baushoba aris adamianis tskhovrebashi, ai gamekts. Baushoba aris adamianis tskhovrebashi, albat qelaze khanmoqi periodi. თელი მისი სიცოცხლის განმავლობაში მოდი მარიამ აქ მოდი თელი მისი სიცოცხლის განმავლობაში არის ყველაზე ხანმოკლე პერიოდი და უფროსებმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენ ბავშვები აქ ჩემი და სხვისი შვილი არ არსებობს აი ამ ხანმოკლე პერიოდს ატარებდნენ უზრუნველად მხიარულად და ლაღად იმისათვის რომ უფროსებს ამის გაკეთება სრულფასოვნად შეეძლოთ, არც ერთი ჩვენგანი დილით არ უნდა იღვიძებდეს იმის შიშით, დღეს რა ვაჭამო ბავშვს. იმის შიშით, რომ ბავშვი შეიძლება ავათარის და რითი უყიდო წამალი, ან უპირობო სიყვარულთან ერთად აუცილებელია, რომ უფროსებს ჰქონდეთ ელემენტარული ადამიანური პირობები, სულ ელემენტარული, რომ მათ შეძლონ უზრუნველყონ საკუთარი შვილების უზრუნველი ხანმოკლე პერიოდის, ბავშვობის პერიოდის შექმნა, იმიტომ რომ ეს ის პერიოდია, რომელიც შემდეგ ადამიანს, რომელ პერიოდშიც დაგროვილი ენერგია, შემდეგ ადამიანს სიცოცხლის ბოლომდე უნდა იყოს. კიდევ ერთხელ ყველას გიმოხმართ ამ არაჩვეულებრივ დღეს, მე და ჩემი პატარები, ერთი პატარა თხა აგერ გამექცა და ისევ სადღაც არის ამძვრალი. მარია, მარია, მოდი რა ერთად უნდა დაუქნიოთ ახლა ხელი ყველას. არა, მაქიდან არა, ნუ ცალკე გინდა შე? მიდი გათავრდე გეხოცები, მიდი. მარია, მიულოცე ბავშვებს, მიულოცე. მარიამ, კოკოკოკოკოკოკო. მარიამ, გილოცავთ, გილოცავთ. ბაბალე, ბაბალე. გილოცავთ. სანდრო. სანდრო, დღეს დღის ბოლოა და მოკლედ ცოტა მოხალისულები არიან. ოკოკოკოკოკო. ეხლა გადავინაცვლოთ სამზარეულოში, სადაც დღევანდელი დღის აღსანიშნავი დავაკეთებთ პატარებისთვის განკუთვნილ ნუგვას, რომელიც ყველა პატარას მოეწონება, რომელიც არის ძალიან იაფი, ძალიან სწრაფი და ძალიან გემრიელი. ماشي ასე მეგობრებო, რახან დღეს ბავშვების დღეა. გადავწყვიტე რომ საბავშვო მენიუ და შემოგთავაზოთ რაღაცას, რაღაცა ეხა რასაც გავაკეთებ, მე თვითონ ვაკეთებ პირველად. რაღაცები ვნახე ინტერნეტში, რაღაცები მე თვითონ მივამატე, მოვამატე და რა გამოვა მე თვითონ არ ვიცი, ამიტომ ნახოთ აბა რა გამოვა. ინტერნეტის რეცეპტებს ყოველთვის ვერ ვენდობით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეფექცია ხოლმე აგებული და მე იმედი მაქვს რომ ის რაღაცეები, რითაც შევცვალე მე იქ რაღაცეები წესით უნდა ნორმალური რაღაც გამოგვივიდეს. გვაქვს ორი ნაჭერი ფენოვანი ცომის. რა თქმა უნდა, ფენოვანი ცომი შეგიძლია დაამზადოთ თქვენ თვითონ სახლში. მე ცომში ხელების ტიტყვნის თავს ტიტყვას თუ გადავრჩები ხოლმე მირჩევნია, ამიტომ ამ შემთხვევაში ეს ნაყიდი ფენოვანი ცომია. პირველ ცომში ვათავსებთ ხაჭოს, საბავშვო ხაჭო ავარჩიე და ჩავამატებთ ცოტა, ой, დამჩენია აქეთ. ჩავამატებთ ცოტა ქიშმის. მეორე ცომში ვამატებთ გახეხილ მსხვილ სახეხზე გახეხილ ვარს და ასევე დავამატოთ ცოტა ქიშმიში. თვითონ ამ ცომს აქვს რაღაცა მხიარული სახე, აი ამ ცომის ფორმას, რასაც ვეცდები რომ მივცე და რეალურად ეს შეიძლება ბავშვისთვისაც გასართობი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ბავშვს საერთოდ რასაც აკეთებინებ, ეს იქნება ჭამა, ძილი, თუ რაც არ უნდა იყოს, უნდა ეცადო რომ ამ ყველაფერს თამაშის და ცოტა მხიარული სახე მიცე. ეხლა აი ამ ცომს ჩვენ ყოფთ ესე ოთხ ნაწილად, ეს წესი კვადრატული უნდა იყოს, მე არ გამომივა ეხა ესე არასწორად გავავლი, მაგრამ არა უშავ, ნუ დამძრახავ.
თუ ვინმე დამიჯერებთ შეიძლება თქვენ უკეთესად გამოგივიდეთ შემდეგ ვისაც მოგეწონებათ და აი ახლა აი ამ ერთმანეთის მოპირდაპირე ნაწილებს ვჭრით აი ესე კიდევ ერთხელ გიმეორებთ მეც პირველად ვაკეთებ და თქვენთან ერთად ნერვიულობ ეს ხუმრობ რა თქმა უნდა ასე და ასე ხო და აი ამას ვჭრით ასე ცოტა ზედმეტად გამილღვა მე ეს გაყინული ფენოვანი ცომი და იმედი მაქვს რომ ეს არ შემიშლის ხელს რომ რაღაც ფორმა მივცე ამას ეხლა საბავშვო ხაჭოში ვამატებთ ეს ცოტა ბევრი ამდენი ალბათ აკარტავეთ მაგრამ ისე შევჭამთ ყრით სიტკბოსთვის თუმცა ამ საბავშვო ხაჭოს სიტკბო არა კლია მაინც ყრით ცოტა ქიშმიშს რომელიც ძალიან სასარგებლოა ბავშვისთვისაც და დიდისთვისაც და აი ესე ვიღებთ დიდი კოვზი ამეღოჯობდა მაგრამ არა უშავს აი ესე ვიღებთ მე ხა თითოთითოს გაჩვენებთ და შემდეგ ჩვენ დანარჩენს უკვე თქვენს გარეშეც გამოვაცხოვთ აი ესე ვიღებთ რაღაც მე მგონი ბევრი მომივიდა მაგრამ ნუ რა ვქნათ ეხლა აი მეორე დაუჭრელ მხარეს გადმოვწევთ აქეთ აი ნახეთ ეხლა ვწვალობ თქვენ თუ ასე გააკეთებთ არ გააღოთ დიდი ხნის განმავლობაში ცომი ეცადეთ რომ აი ესე დავადებთ ამას და თითებით მივამაგრებთ რომ აი ერთ ადგილას უკვე გამოჟონა მაგრამ არა უშავს იდეას ხვდებით ალბათ ხო ამ შემთხვევაში იდეა არის მთავარი ეხლა ვიწყებთ აჰა გადმოვდებთ ამას ასე რომ აშკარად ამერია სხვანაირად უნდა მექნა მაგრამ არა უშავს აი ამ დაჭრილ ფორმას გადმოვდებთ ასე არასწორად დავჭერი სამწუხაროდ მაგრამ არა უშავს ასეც გამოვა კვადრატები და ეხლა ეს მომიძრა უბრალოდ იმიტომ რომ ძალიან დამდნარია სამწუხაროდ ასე არ უნდა დამდნარიყო მე რო ცოტა გვიან გამომეღო მაციურიდან იდეას მიხვდით ხო ეს უნდა ყოფილიყო სიმწესი ძალიან ლამაზი და ერთმანეთში შესული მაგრამ ნუ არ გამომივიდა ეხა ესე დაახლოებით ალბათ მიხვდით რასაც გულისხმობ ეს არის ერთი ხაჭოთი და მეორე ცოტა სხვანაირი არის ესეც აი ესე შუაზე უნდა გავჭრათ ვჭრით ესე შუაზე არ ვარ დარწმუნებული რომ სწორად ვაკეთებ მაგრამ რა ვქნათ ამას ვაყრით ვაშხს ეს შედარებით ადვილია აქაც დაგვჭა ცოტა ვაშლი მაგრამ არა უშავს ვაყრით ვაშხს აი ახლა აი ამ ნაწილს აი ესე ვჩხვლიტავთ მოუწესრიგებლად დანით ჭრით ისე დაუზოგავად ვჭრით შემდეგ ავაცილებთ აი ამ ცელოფანს რომელიც აქვს და სანამ გადავაკრავთ მეორე ნაწილს აი ეს კარგად უნდა გავჭიმოთ რომ აი ეს ნახურეტები ცომში გაიწიოს და გამოჩდეს ეს იმის ნახევარიც არ არის სილამაზით რაც უნდა ყოფილიყო მაგრამ იდეას ვიმეორებ ალბათ მიხვდით ხა მე არ მაქვს კულინარობაზე პრეტენზია რაც შემიძლია რასაც ვიგებ ან მე თვითონ ვიგონებ იმას მთელი გულით გთავაზობთ და თქვენ როგორც გინდათ ისე გამოიყენეთ თუ რამე შენიშვნა გაქვთ ან რაღაცას უკეთესად მოიფიქრებთ ან მოგეწონებათ ან არ მოგეწონებათ მადლობელი ვიქნები თუ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში დამიდებთ და ერთვდებთ ახლა ესე ჩანგლითაც შეიძლება ამის გაკეთება მაგრამ ისეთი დარბილებულია ცომი რომ მე მგონი ჩანგალი აღარ ჭირდება ახლა მეორეს რომელიც სამწუხაროდ სხვანაირად უნდა გამეკეთებინა და არასწორად დავჭერი აჰა ნუ მეორე ჩაგვივარდა შეიძლება ითქვას იმიტომ რომ ხაჭოს ქვედა ნაწილი ზედმეტად არის მოკლედ გამოყვალი
ეხლა ის რაც არ უნდა დამავისტოს, რომ აი ამ გაუბედურებულ ფორმას რაღაცა ის მიეცეს სახე, ძალიან სასაცილო რამე გამოდის, მე გავქნა, წაუსვამთ კვერცხს, ან მარტო კვერცხის ღულს, ეხა ეს ჩემ შემთხვევაში ცილიანად არის. და ამას ვდებთ ღუმელში 180 გრადუსზე. დროს ვერ გეტყვით, ინტერნეტის მიხედვით 35 წუთი უნდა იყოს, მე ეს 35 წუთი მებევრება, შევხედავ მოკლედ და როცა მზად იქნება, შემდეგ შეგაცნობინებთ რამდენი წუთი დასჭირდა ამას. ველოდებით იმდენს, რამდენიც საჭიროა. მოკლედ ეხლა ეს ჩემი ნაცვლადვილარი გამოვრთეთ, უკვე დაჭირდა 35 წუთი კი არა, რომელიც მე ბევრი მეგონა, დაჭირდა ბევრად მეტი, რომ რაღაცა ფერი მიეღო. Ну, რაღაცა მეცინება, იმიტომ რომ ეს ის ფორმა არ არის, რა ფორმაც უნდა ქონოდან. Да, ეხა ჩამოვთვლით შეცდომებს, რომ გამოვიტანოთ ამას, გადმოვიღებთ. ჩამოვთვლით შეცდომებს, რა შეცდომებიც დაუშვით გამოცხობაში და თქვენ თუ აღარ დაუშვებთ ამ შეცდომებს, თქვენ უკეთესად გამოგივლათ. ძალიან მეცინება თან ჩემ თავზე. ზარეულად რომ მომაქვს თავი, მაგრამ აი აქედან უკვე აქაც კიდევ ერთი შეცდომაა დაშვებული, არასწორად, აი ხედავთ, ერთი მხარე საერთოდ ძრება. იშველე, სო, მოასწარე. მოკლედ, ეხა ჩემი შეცდომები. ამას არაუშავს. ეს ფლიანად ჩემი მოგონებულია. Ну, პირველი კონცეპტუალური შეცდომა არის ის, რომ არ უნდა ვეცადო სხვისი პაკეტებულის გამეორებას, უნდა მოვიგონო ჩემი რაღაცა და ის გამომდის ბევრად უკეთესად. ეს ცოტა ჩემი მოგონებულია და ფორმა ყოველ შემთხვევაში უკეთესი აქვს. ეს ან სხვანაირად უნდა დამეჭრა სხვა მიმართულებებით, ან სხვა მხარეს უნდა დამედო ხაჭოთან და არასაბავშვო ხაჭო, რომელიც უფრო გავდა იოგურტს და შესაბამისად ძალიან თხელი იყო და ამანაც თავის როლი შეასრულა. სწორად რომ დამეწყო, მაშინ აი ეს ხაზები ესე კი არ იქნებოდა, ჩაწნულივით იქნებოდა, ანუ ზემოთ, ქვემოთ, ზემოთ, ქვემოთ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ყველაფერი ახლა დედა რა საშინდება, არ ვარგა, ნამდვილად არ ვარგა. გემოთი როგორია, აი ნახოთ, გავჭრათ შიგნიდან როგორ გამოიყურება. აი შეცდომებს თუ გაითვალისწინებთ, რომ არ გააკეთებთ ამას თხელი ხაჭოთი, საბავშვო ხაჭოთი, ანუ არ გააკეთებთ, დაჭრით სწორად, თავიდან რო გადაახვიოთ, მიხვდებით რას ვამბობ და სად უშვებ შეცდომას. ეს არის ვაშლის, რომელიც ჩემი ღრმა რწმენით, უღრმესი რწმენით უნდა იყოს ცოტა უკეთესი. ეს უკვე დანა არ მივარგა, მე არაფერ შუაში ვარ, საერთოდ სახში არც ერთი დანა არ მივარგა და როცა მჭრელი მჭირდება, სულ თავიდან ყიდულობ ხოლმე ამ მჭრელდანას და მერე მიბლაგვდება. აი ასე გამოიყურება შიგნიდან, ანუ ეს მართლა ვაშლის ნამცხვარია და საკმაოდ გემრიელი იქნება სავარაუდოდ. ძალიან ცხელი, ამას ვერ გავსინჯა. ეხლა ნახოთ ეს გაუბედურებული, რისი ხათრითაც საერთოდ დავიწყე ამის კეთება, მაგრამ ჩაიშალა მთელი ფორმა და შიგ თავსმაც არ გაამართლა. ანუ აი ხედავთ, პრინციპში მაინც ხაჭოდ დარჩა, მაგრამ უნდა ყოფილიყო სასურველია უფრო ესეთი მკურევი ხაჭო. მე იმის გამო, რომ ეს
ეს ხაოიანია ხაჭო თვითონ და ეს არა მხოლოდ ბავშვებს ზოგიერთიცაც არ უყვარს, ცოტა უფრო გლუვი კონსისტენციის ავარჩიე და სინამდვილეში მივიღეთ ცუდი შედეგი. მოკლედ რა გითხრათ, აბა ასე არ გააკეთოთ. თუ მიხვდებით რა შეცდომებით ავხსენი, იმ შეცდომების გათვალისწინებით გააკეთეთ და გემრიელი იქნება აუცილებლად. მომავალო შაბათამდე იმედია, რომ მომავალო შაბათს ჩემი რაღაცა საკუთარი მოგონებით და რაღაცა მიგნებით შეხვდებით და არა ინტერნეტიდან გადმოღებული რეცეპტები, რომლებიც აშკარად არ გამომდის, მოკლედ სხვის გაკეთებული არ გამომდის ჩემო კარგო მეგობრებო, ჩემ გაკეთებული ასე თუ ისე გამომდის. ნახვამდის დროებით მომავალ ორშაბათამდე.